მუსიკალურ პროექტებში ბედი ყოველთვის წყალობს და გამარჯვებისკენ მიმავალ რთულ გზას მარტივად გადის. მისი შესრულებით არაერთი ჰიტი დაბადებულა და ის მუდმივად ყურადღების ცენტრშია. ამჯერად გადაწყვიტა და სიმღერა მეუღლესთან, მსახიობ სოფო მეძმარიაშვილთან ერთად ჩაწერა. მოკლედ, სწორედ მეგობრების გარემოცვაში და თბილ გარემოში მომღერალმა ოთო ნემსაძემ ახალი კლიპი გადაიღო. სიმღერის თოვს ტექსტისა და მუსიკის ავტორი ზაზა ქოქრაშვილია, ხოლო სიმღერაზე ვიდეორგოლი რეჟისორმა რამაზ ჩხიკვაძემ გადაიღო. Sul tos, isev tos, isev nazad tos. Гони, ро, эмоции за статистику, иго, როგორცაც ველოდებოდი, იმიტომ რომ სოფოსთან ერთად მინდოდა რაღაცა თკბილი, თკბილი და ძალიან საახალწლო სიმღერა მემღერა და ვფიქრობ რომ მოლოდინმა გაამართლა ჩვენს მეგობრებს და დამსწრე საზოგადოება ძალიან მოეწონათ კლიპი, რომელსაც დღეს სხვათაშორის საღამოს ეთერში მთელი საქართველო იხილავს და მე კიდე გვირდებით რომ უკვე ოთონემსაძე დაიკოქა და ახალი ალბომი და ძალიან ბევრი კლიპები დაგატყდებით თავს. კლიპის გადაღება იყო ძალიან რთული, იმიტომ რომ ჩვენ ის საქმე რაც უნდა 5 დღეში და 6 გადასაღებ დღეში მომხდარიყო, გავაკეთეთ 1 დღეში 12 საათში არც კი. ყავდა გადაღების ბოლოს ბევრი სასწრაფო, ბევრი რაღაც მაშველები, იმიტომ რომ ადამიანი ცუდად გახდა მაგალითად აი გვერდზე ვინც მიდგას. მაგრამ ყველაფერი საბოლოოდ კარგად გამოვიდა, ყველაფერი მოახერხე და მე მგონი შედეგიც საკაიფოა, ესე რომ ვთქვათ და მთავარი არის ხა მაყურებელს მოეწონოს. ვინ ჩამიშვა? ვინ ჩამიშვა, რომ ცუდად გავხდი? ძალიან ნერვიულობდი, ძალიან გადავიღალე და არ ვიცი რის ბრალი იყო, მაგრამ მართლა მადლობა ბაკურიანის სასტრაფოს. ოთოსთან ერთად სიმღერა არის ძალიან კომფორტული, იმიტომ რომ რა ვიცი ოთოს რა უნდა შეეშალოს. არ ვიცი. ალბათ იმისთვის ნაკლებად კომფორტული იქნებოდა. ცოტა გამიჭირდა სტუდიაში პირველი იყო, მაგრამ არაუშავს შემდეგი უკეთესად ჩაივლის. კლიპის გადაღებას რაც შეეხება, ძალიან დამეხმარა რამაზიკო, ბევრი ისეთი ექშენი გქონდა რა. კლიპის პრემიერაზე ტრადიციულად მომღერლის მეგობრები, ოჯახის წევრები და კოლეგები შეიკრიბნენ, რომლებმაც ოთოს ახალი ნამუშევარი დადებითად შეაფასეს. აღნიშნეს, რომ ამ სტილით ვიდეორგოლში სიმღერის გადმოცემა საინტერესო აღმოჩნდა. ისევ ნაზად თოვს, პიპკის ხმაც კი მესმის. ოთოს და სოფოს უნდა მივულოცოთ, ეს ძალიან ლამაზი. ეს ძალიან ფერადი, ეს ფიფქებიანი, ეს ახალწლური, ირმების ჯემპრებიანი, ემოციური ისტორია და ადებიანი. გაკეთებული ეს მთელი ისტორია შექმნილი, თავიდანვე საინტერესო ხდის კლიპს, ოთო შესვა იმ ცარიელ სახლში, ფოტოს დახედვა და ყველაფრის გახსენება. თან მე მგონია რომ ისეთი სიმღერაა, ხო იცი? მეგობრები რომ შეიკრიბებიან და ერთმა რომ გიტარაზე დაკვრა უეჭველი რომ იცის და რომ დაუკრავს. ერთ ოჯახში რომ ორი ხელოვანია უკვე ძალიან საინტერესოა ჩემთვის. მიხარია რომ ცოლ-ქმარმა დუეტი გადაწყვიტა, ძალიან საინტერესო იყო. სიმღერა მომეწონა, იმიტომ რომ არის ისეთი პოზიტიური საახალწლო განწყობა მოაქვს. რა შეეხება გადაღების პროცესს, იყო არაჩვეულებრივი, თოვლი საოცარ განწყობას ქმნიდა სამეგობრო და ოთომ და სოფომ ზუსტად ის განწყობა მოიტანეს ჩვენამდე, რაც კლიპში აისახა. ძალიან მომეწონა, სოფოს ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ, რომ ძალიან ნიჭიერია და კიდევ ერთხელ გვაჩვენა თავის ნიჭიერება. იმდენად კბილი, ბედნიერი, საყვარელი სიმღერაა, რომ ესე პირდაპირ უთხარი, რომ სასწრაფოდ ჩამიგდე მეთქი, იმიტომ რომ ჩემი ავტომობილის პლეილისტი უნდა განვაახლო. ძალიან პოზიტიურია, ზუსტად საახალწლო. Пипкис хмацки, пипкис хмацки месмис. И се назад. მოკლედ, როგორც უკვე მოისმინეთ, წინ ბევრი სიახლე და გეგმებია, ასე რომ ჩვენ ის გადაგვრჩენია მომღერლის ახალ ნამუშევარს დაველოდოთ. Пипкис хмацки месмис и се назад.